დაგლოცეთ მამაო. ღმერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ. პირველ რიგში უღმეს მადლობა იმისთვის, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. დაგცვათ ასეთ კითხვას. თქვენ ძალიან ბევრს მოგზაურობთ. მოდით მოგვიყევით აი მოგზაურობის დროს. რა თავგადასავლები გადახდენიათ? მე ვიცი რომ ბევრი თავგადასავალი გაქვთ გადახდენილი და ყველაფერზე რომ ვისაუბროთ, რა სასწაულების მომსწრე გამხდარ ხართ? სიამოვნებით. ჩემი ცხოვრება მე დავაკავშირე გარდა იმისა, რომ სასულიერო მოღვაწე ვარ, გარკვეულწილად პატარა დოკუმენტურ ფილმებს ვქმნი, დავაკავშირე კინემატოგრაფიას, მინდა ასე ვთქვა. და ეს მე ერთგვარ ქადაგების ფორმატ დავისახე. აქედან გამომდინარე, მე მრავალ ქვეყანაში მომიწია ყოფნა, მრავალ ქვეყანაში დავდივარ, ვქმნი ამ პატარა დოკუმენტურ ფილმებს, რითაც ჩვენს მომავალს მოუთხრობ, თუ რანი ვიყავით, რანი ვართ და რანი ვიქნებით კვლავაც. წმინდა ილია მართალმა როგორც ბრძანა, მას დავესესხე. ჩემს ოჯახში, რახან თქვენ ძალიან გაინტერესებთ და მაყურებელსაც გარკვეულწილად აინტერესებს, არის მრავალი ხატი. ამავდროულად მე სადაც მოღვაწეობ, ბუნებრივია, იქაც არის მრავალი ხატი, ხატი სასაო მომქმედი. მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ბიბლიიდან და ახალი აღთქმიდან თუ ვისაუბრებთ და დავეკუთვნებით ამ ახალ აღთქმას, რასაკვირველია ჩვენს წიგნთა წიგნს, იქ წერია, სახარება მოგვითხრობს, რომ სასწაულებს საერთოდ ფოროტი მოდგმა ეძებს. ჩვენ არ გჭირდება არანაირი სასწაული. თითოეული სასწაული არის უფლისაგან მოცემული. თითოეული დღის გათენება ადამიანისათვის და დაღამება, თითოეული ურთიერთობა მოყვასისადმი სიყვარულით, ეს არის სასწაული მოცემული უფლისაგან და ჩვენ სხვა რამეს არ უნდა ვეძებდეთ უფალში. რადგან მადლობა ღმერთს ყველაფრისათვის, რომ ჩვენ შეგვქმნა ხატად და მსგავსად მისად. ხოლო ის კი, რაც ემართება და ხდება დღესდღეობით კაცობრიობაში და ხდება დღეს, არის პარანორმალური მოვლენები, რომლებიც ცხადია არსებობს, ამას გვერდს ვერაულით, ბუნებრივია. ეს ხდება, რა თქმა უნდა, ყველაფერი ღვთის განგებით და ღვთის დაშვებით, რათა ადამიანებმა კიდევ უფრო კარგად შეიმეცნონ, რომ უფალი მეფობს. ღვთისგან ხდება ყოველივე. ღმერთი გვაძლევს და ღმერთი გვარდნევს. ჩემს ოჯახში, კერძოდ, აქ ბრძანდება დღესდღეობით ყაზანის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი. საკვირო მომქმედია ეს ხატი, რა გაგებით, რომ მის კიოტზე უკანა მხარეს აღბეჭდილი არის ხელთუქმნელი თავისი ხატება. ამას შემდეგში ჩვენ ნახავთ, მაყურებელი ნახავს, და სადაც მიბრძანდა ეს ხატი, მინდა გითხრათ, და ვინც რწმენით შეევედრა, აი ამაში მდგომარეობს ამ ხატის განდიდებულობა, მადლი ღვთისა, ეს მაშინ ეშვება ადამიანზე, რომ ვინც რწმენით შეევედრა ამ ხატს, რა თქმა უნდა, მას რწმენით მიეგო. იმიტომ რომ თვით რწმენა, მე ისევ და ისევ სახარებას მოვიშველიებ, რწმენა კურნავს, რწმენა აძლევს ადამიანს ყოველივეს ღვთისაგან. რა თქმა უნდა, ამავდროულად თამდაბლობა და სიყვარული ღვთისა. აი გავიხსენოთ სახარების ერთი ადგილი, როდესაც უფალს ერთი სისხლმდინარე დედაკაცი შეეხო მისი კვართის ფესვსა, ანუ მისი კვართის ბოლოს, უფალმა ბრძანა, ვინ შემეხო მე? და ოდენ მოციქულმან უთხრა, ოდენ ბევრი ხალხი გაწუხებს უფალო და თქვენ იტყვით, რომ მე ვინ შემეხო? მაგრამ უფალი ბრძანებს, არა, ჭეშმარიტად გეუბნებით, ძალნი გავიდა ჩემგან. აი სადამ ის დადებითი, ის პოზიტიური ენერგია გავიდა იესოსგან, რომლითაც რწმენით განიკურნა დედაკაცი. თუნდაც კიდევ გავიხსენოთ ერთი მაგალითი, როდესაც უფალთან მიბრძანდა, უამრავი ხალხი მიდიოდა, იცით თქვენ, გაჭირებულები, და მივიდა ერთი ცრემლმდინარე ქალი, რომელიც იყო შვიდე შმაკ შესხმულია და შვიდი ეშმაკი განუსხა, ხო, დედაკაც. აქედან გამომდინარე, მისი სახელი მარია მაგდალინელი გახლავთ. აქედან გამომდინარე,
რაოდენ დიდი იყო რწმენა ამ დედაკაცისა უფლისადმი და სიყვარული, რომ დედაკაცმა თავისი ცრემლებით განბანა უფალს ფეხი და თავისი თმით შეუმშრალა. მოიტანა ალიბასტრი, ნარდის ნელსაცხებელი, რომელიც იყო ძალიან ძვირფასი და დაასხა მის ფეხს. მაშინ უთხრა იუდამ ისკარიოტელმა, რომ გაგვეყიდაო ჯობდაო ეს ალიბასტრი და გვეყიდაო, რომ ხალხისათვის მიგვეცაო, მაგრამ უფალმა უთხრა, მე თქვენთანა ვარ დროებით, მიწიერად, აქ ვიმყოფები ხორცში და უმჯობესია კეთილი საქმე ამ დროს აქ აკეთოთ. მოგზაურობას რაც შეეხება, თქვენ მე მგითხეთ, ბევრს მოგზაურობ, ნუ გადამხდენია თუ არა მრავალი, ასე ვთქვათ, თუ დავარქმევთ ამას ასაული, თუ რა ქვია, თავგადასავალი. რა თქმა უნდა, თავგადასავლების მეტი რა ყოფილა, კერძოდ რამდენიმე წლის წინ გავხდით იტალიაში და იტალიიდან, მილანიდან მოვდიოდი თბილისში, ვრუნდებოდი და მალპენზას აეროპორტში 45 წუთი დავაგვიანე თვითფრინავს. Ну, მითხრეს, რომ თქვენი რეისი უკვე ჩასხდომა დამთავრებულია, დამთავრდა უკვე ჩასხდომა და საბარგულიც დაკეტილია და პასპორტის კონტროლიც, ასე ვთქვათ, საპასპორტო კონტროლიც დამთავრდა. Ну, ჩავარდი ძალიან დიდ განსაცდელში, მინდა გითხრათ, რომ და მოხდა ისე, რომ მოულოდნელობისგან, სიმწრისაგან, მინდა ვთქვა, რომ შეუყვირე, აი ვიყვირე, რომ მიშველე წმინდაო ნიკოლოზს მეთქი. წმინდა ნიკოლოზზე ვქნიდი ფილმს. მოხდა საოცრება, აი მართლა საოცრება იყო, ჯიბეში მქონდა პასპორტი, გულიჯიბეში პასპორტში მქონდა წმინდა ნიკოლოზის ხატი, ის რომელიც მის საფლავებს დავადა ჯერ მირონლუკიაში, დემრეაში, ანუ თურქეთის სახელმწიფოში დღესდღეობით ძველი ბიზანტია, მოგეხსენებათ, შემდეგ იტალიაში ქალაქბარში და ის ხატი მქონდა ჩადებული ლამინატში, ხატი მქონდა ჩადებული პასპორტში. გადმომივარდა ეს ყველაფერი და ჩემ თვალწინ გაიშალა ეს მიწას. და მოვიდა იქაური დაცვა და მითხრა, უი ეს წმინდა ნიკოლოზიაო და კიო და მომეხმარა აღებაში და წმინდა ნიკოლოზი ჩვენი მფარველიც არისო და დაუწყო ამ ხატს კოცნა. მომეცი აქ მომხარე შენი ხატი ამ მეთქი და რახანო წმინდა ნიკოლოზიო, შენი მფარველიც არისო და ჩემიცო, მაშინო მე მოგეხმარები ამ საქმეშიო და გადარეკადა, ესე იგი უკვე ნეიტრალურ ზონაში გასული თვითფრინავი გააჩერეს. მაგრამ ეს ყველაფერი მოხდა ღვთისწყალობით, ჩამირთხეს სასრაფოდ გასვლა შენგენიდან, ასე ვთქვათ, იმაში პასპორტში და ესე გამომაცილეს საქართველოში. Ну, მე ეს მივიღე, რა თქმა უნდა, წმინდა ნიკოლოზის დახმარება და წყალობა ღვთის. თუ ყავთ სპონსორი, ვინ გეხმარებათ ამ ფილმების შექმნაში? ძალიან ბევრი მეტრაჟიანი ფილმები გაქვთ გაკეთებული მოგზაურობის დროს. თუ შეიძლება ისიც რომ აღნიშნოთ სათხარც ნამყოფი რა ადგილები გაქვთ მოლოცილი? მოგახსენებთ, როგორც ასეთი სპონსორი და მეცენატი მე არ ამყავს. ეს ხდება ადგილობრივი ჩემი მრევლის დახმარებით, რაღაც გროშებით, ასე შეიძლება ითქვას, და იქაური ქართველობის მოხმარებით, ემიგრაციის. მე ძალიან დიდ მადლობას მოახსენებ იქაურ ემიგრაციას, ჩემს სულიერ შვილებს, ვის ჩუმო ღვაწლს არ დაევიწყებს თვით უფალი და თვით ქართული ეკლესია და ეს კეთილი საქმე მათ შვილებზე და შთამომავლობაზე კეთილ მადლად ექცევათ. მრავალ ქვეყანაში ვარ ნამყოფი, მე შევქმნი ფილმი რუმინეთში ყოფნისას ანთიმოზ ივერიელზე, წმინდა ანთიმოზე, თუ ვინ იყო ანთიმოზ ივერიელი, რატო არ მეიცოდეს ჩვენმა ქართულმა ბავშვებმა და მომავალმა თაობამ. შევქმნი ფილმი ივანე პეტრიცზე ბულგარეთში, ხო, ასე რომ ბარათაშვილი 13 ნომერში მისი ძეგლია და რატომ არ უნდა იცოდეს ადამიანმა ქართველმა თუ ვისი ძეგლია იგი და რა გაუკეთა მან საქართველოს, ვინ იყო იგი.
ამავდროულად მე მინდა გითხრათ რომ ეს პარადოქსია, ესეც ასე ვთქვათ რომ გახდით ირანში და გადავიღე ფილმი ფერეიდანში ყოფნისას ქართველებზე და მოხდი ძალიან მინდოდა რომ მოხვედრილიყავი ირანის შაჰის აბას პირველის საფლავზე. Ну იქ რას ვეტყოდი, ყველასათვის ნათელი და ცხადი იქნება. Мас пирадат да мисаплавс эс фильмში ასახული და დაეთვით მაყურებელმა განსაჯოს და ნახოს. საფრანგეთში ვიმოგზაურე, კერძოდ პარიზში და ძალიან მინდოდა რომ ჩემი თანამემამულეებისათვის თუნდაც ერთი სანთელი ამენტო და ლევილში პატარა კლიპი გადავიღეთ, გახდით. რაღაც მრავალ ქვეყანაში კიდევ მე მინდა გითხრათ რომ დაგეგმილი მაქვს კიდევ ახლაც გეგმები, მაგრამ მინდა გითხრათ რომ აი ამ მოგზაურობის დროს შარშან საბერძნეთში ათენში ქართული დიასპორის მიწვევით, კერძოდ არის ქართულ ბერძნული ურთიერთობათა ცენტრი გეორგია ელადა, რომლის ხელმძღვანელიც გახლავთ ქალბატონი ნინო ბაჯელიძე, უშუალოდ მისი მიწვევით და საქართველოს საელჩოს დახმარებით და აქაც რა თქმა უნდა საბერძნეთის საელჩოს დახმარებით, რითაც მე მათ მადლობას მოახსენებ, წავედით ჩვენი სახსრებით, წავედით და გამგზავრე საბერძნეთის დედაქალაქ ათენში, სადაც ათენის კულტურის ცენტრში გამართა ჩემი ფილმების ჩვენება ქართული ემიგრაციისათვის. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, იქ რამხელა სითბო დამხვდა, იქ რამხელა სიყვარული დამხვდა, რა ყოფაშია ჩვენი ქართველობა იქ. ამას აუცილებლად უნდა მიექცეს ყურადღება. თუნდაც ის 1-2 წუთი და ერთი რამდენიმე საათი ჩემი ყოფნისას, როგორ მადლად და მალამოსავით მოეცხო იქაურ მყოფ ქართველებს. დავავიწყე ყოფა ცხოვრებითი, სად კი ვარი და ისევ ქართულ სიყვარულში, ისევ ქართულ საქართველოს ერთობაში გავაერთიანე, რომ ეს სიტყვები არ ყოფილიყო ლიტანი ქართველო ერთად ღვთისაგან. მაგრამ მარტო სიტყვა რა არის? აქ ამავდროულად რა თქმა უნდა სახელმწიფომაც უნდა იზრუნოს იმისათვის, რომ ჩვენ ვიძახით, რომ ჩამოდით, სად უნდა ჩამოვიდნენ ესენი, თუ არ დაეწყო ქვეყანა, მაგრამ საქართველო ქართველებს უნდა ეკუთვნოდეთ. კიდევ დავესესხები წმინდა ილია მართალს, ჩვენი თავი ჩვენვე უნდა გვეყოდნოდეს. გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე და ეს არის უმთავრესი კითხვა ამ ინტერვიუში. როგორც მე ჩემთვის არის ცნობილი, თქვენ გაქვთ სასწაულ მოქმედი ხატები. აი ამ ხატებზე რომ ვისაუბროთ, მამა, საიდან მოხდა ეს ხატები თქვენთან? სად შეუძლია მრევლს მათი მოლოცვა და ყველაფრის შესახებ? როგორ აღმოაჩინეთ, როგორ შენიშნეთ ხატზე ეს ყველაფერი თქვენ თვითონ რომ მოუყვეთ მაყურებელს? სიამოვნებით. მე გავაგრძელებ ჩემ თემას. როდესაც გახდით ათენში, იქიდან მომიწია წასვლა, არის ასეთი კონძული, მინდა ყველა მიცოდეს, ედინა. სადაც არის დასვენებული წმინდა ნექტარიოსის ნაწილები. Ну, ახლა მე ისე ვიძახი, რომ ჩემი სახსრებით ვიყავი წასული და რომ შევედი ოფისში, იქაურ ტურისტულ კომპანიაში. იქ ქართული ოფისი იყო, გრაფიოს ეძახიან ბერძნულად. მე არ მქონდა არანაირი საშუალება, რომ გამგზავრებულიყავი ედინაზე და წმინდა ნექტარიოსის წმინდა ნაწილები მომელოცე, მაგრამ მოხდა ასეთი რამ. ჯიბეში მედო 21 ევრო. და უთხარი, რომ რა ღირს მეთქი ეს ბილეთი და 21 ევრო. და მაშინ თითქოს რაღაცა მითხრა, მეეცეს თანხა. ბახარჯე, ნახე, დღეს ესეთი რამ გეღირსა, ხვალ მერთმა უცხის აქ მეორედ მოხდები თუ არ მოხდები და ამდენი და გადავიხადე ეს თანხა. სიხარული თავიღე ბილეთი, გავემგზავრე მეორე დღეს კონძულ ედინაზე. იქ მომიწია ჩასვლა პორტში, პატარა საპორტო კონძულია, პორტში ჩასვლა და იქიდან მოხდა ისე, რომ ფეხით დავადექი გზას. Ну, არ მქონდა ამ საშუალება იმენა. გადავადექი გზას 10 კილომეტრი, თქვენ წარმოიდგინეთ 45 გრადუს სიცხეში, აი შავებში შემოსილი, თან ეს ჩემი ჩანთა, გადასაღები, ველი ეს აპარატურა, მოსალოცი ჩანთა, სადაც სანთლები, ხატები, ყველაფერი მაქვს, წყალი, ნაკურთხი და მცირედი საკვები და მივდიოდი. მოხდა ისე, რომ გამოჩნდა მორბის ასეთი დიდი მოტოციკლეტით, კაციზის მოტოციკლეტზე და გაჩერდა ჩემს ახლო-მახლოს, გაჩერდა და
მე უნივერსად მითხარ რომ მეუთხარი ეკლესიაში მეთქი ნექტარიუსთან დაჯექიო ბერძნულად მითხრა ნუ გავიგე ხო და საიდან ხარო და მე ვთქვი საქართველოსდან გახლავართ მეთქი და ოი საქართველო ძალიან ვიცი კარგად ვიციო ერთ სიტყვით ვისაუბრეთ დიდი სიყვარული გამოთქვა ამ ადამიანმა მე ვამ სოფლის გამგებელი ვარო და მინდა რომ მიგიყვანო ნექტარიუსის მონასტერშიო წმინდა ნექტარიუსის ნუ მოხდა ისე რომ იმიყვანა დამელოდა კიდეც უსასყიდლოდ რა თქმა უნდა და აიქ მოხდა ასეთი რაღაცა რომ იქ იყვნენ რუსების დელეგაცია მომლოცველები უბრალოდ ჩამოსული თვარსები ციმბირიდან და ერთ ბიჭს მიუბრუნდი ახალგაზრდა ცოლქმარი იყო და მოხდა ისე რომ აი არ ვიცი ჩემთან უნებურად იყო ასეთი რაღაცა რომ ამ ადამიანს უთხარი რომ შენ მეთქი ჭრილობა გაქვს მუცელზე და შენ ნუ გეშინია ამ ჭრილობის შენ ოპერაცია გაკეთებული მეთქი და ამ ადამიანმა ხალხის წინაშე აიწია პერანგი ანუ საროჩკა პერანგი და მანახა რომ კუჩთან მქონდა წმილობა ანუ კუჩის წყულის რაღაც დაავადება ქონდა ნუ გეშინია მთქვილად არ ვიცოდი აღარ სახელებს ამასობაში მოვიდა მისი მეუღლეც უი რაშია საქმეთ საიდან იცითო რაღაც საიდან ხართ რაღაც არაფერი მე უთხარი უბრალოდ რაღაცას ვამბობ მაგრამ არ მიაქციოთ ყურადღება ამ ამას ნათქვამს მეთქი აი რა თითქოს მიკარნახა ნუ ცენტა უთხარ ნუ გეშინია მეთქი ეს იყო ნუ გეშიმივეც იმას ადამიანს და მიგეთ არაფერი სხვა ხო და რომ მოვდიოდი ამ ქალბატონმა მისმა მეუღლემ მოსახსენებელი გამომატანა და მოსაკონვერტში ჩადებული იყო და მოსახსენებელი და მოსახსენებელი რომ გამომატანა ეს რა არის მეთქი და რუსულად მითხრა და ничего და პრასვერკა მეუნება და а внутри что მე უთხარი შიგნით რა არის მე უთხარ და это чуть пожертвование на дороге понадобится отец Иван ну гзазе გამოგადგება мама Ионе ხო და ой მე უთხარი я здесь не там потому приехал чтобы так или заточки или деньги взять и зарабатывать ни в коем случае მე უთხარი аравит ара пульс არ ვიღებ ხო და არავე ესო შესაწირავიაო და ну კარგი ძალსის იყო ძალს მე ვიყავი და ну ხა მე ვიცი რომ ადამიანი როდესაც კეთილ საქმეს აკეთებს უნდა მისე უფლება რომ იქნება იმით ცხონდეს ხო აქედან გამდინარე მოხდა ესე რომ დავთვალე ეს რამდენი იყო 21 ევრო იყო ზუსტად ანუ მე ამით იმის თქვა მე რომ დამიბრუნა წმინდანმა აი ეს თანხა რაც მე მასადამე და ესე მოხდა. სპირიდონ ტრიმფუნტელი ახლა ძალიან ისეთი აქტუალური თემაა საქართველოსში განსაკუთრებით მისი მარჯვენე მოგზაურობდა საქართველოსში და მინდა გითხრათ რომ მე მის წმინდა ნაწილებთან და თვითონ მასთან ორჯერ ვარ ნამყოფი. მე რამოდენიმე წლის წინ მან გამომატანა აი საოცარი იყო მე უფე წევს ლუსკუმაში წირო თანამწირველი ვიყავი მამა სპირიდონია იქ. წინამძღვარი და ვიყავი იქ და გამომატა არაფერს გამატან მე უფე მეთქი საქართველოსში ნიშნაც იწმინდისა და გადმოვარ და მის ხელში ჩადებული მიხაკე იქ დაძარში მოხდა ისე რომ წმინდა სპირიდონის იქ კერკირაზე შარშან შემიყოფნა ისიც მოხდა საოცრად ორმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი ქართველებმა რომ მე გამგზავრებულიყავი და დახმარების რა თქმა უნდა გამგზავრებულიყავი და მისულიყავი კუნძულ კერკირაზე ანუ კორფუსზე. საოცრება ხო ისასაულია. წირეთ შეულებრივად ვილოცეთ ჩავეხუტე მიმოფეს წირის ბოლოს ხსნიან მოსკუმას, რაც სურნელოვანი ის გაშღენთილია ეს საოცრება და ბოლოს როდესაც საჩუქრები გავცვალეთ მე და мама სპირიდონმა მეუთხარი აიაზმა ნიშნავს იქ სიწმინდეს და რამდენიც გინდა იმდენი წაიღეო და სულ რამდენიმე ცალი იყო ლანგარში ჩააწყობილი ეს ბაჩოჩის ნაჭრები და ამოვიღე ერთი ცალი დავტოვე ერთი დარჩეს მეთქი და რაც ამომყვა წამოვიღე და რა თქმა უნდა გაუნაწილე მორწმუნეებს ეს არ დამაკმაყოფილა ამ ხელა სიწმინდემ და მინდა და რაღაც ან ხატი შემეძინა ან რაღაც სანთლები წამოვიღე რა თქმა უნდა აი ესეთ ყოფილიყო რომ სამახსოვრო დამრჩენო და მაღაზიებია გვერდზე რომელიც ძალიან ძვირიანია. იქ მე ვერ შევძლებოდი იმ თანხებს. და მოდის ერთი რუსის დედაო. იქ რუსები ძალიან ბევრი ჩადიან რუსული დელეგაცია და ეუბნება ბაჯუშკა ვი ადკუდა? საიდან ძანდებითო და მე უთხარი აი ეს გრუზი მეთქი. ოი ვას კაკოი სვიატოი პატრიარ. აი ნახეთ და მე უთხარი ვაისინა დიახ ჭეშმარიტად მეთქი როგორი კეთილი კარგი წმინდა პატრიარქი ყავთო და მოკლედ ერთი სიტყვით დიდი სიყვარულით მოიხსენა ჩვენი უწმინდესი
მეც რა თქმა უნდა გამიხარდა, ბუნებრივია რა თქმა უნდა ჩემს ხალხს საზღვარი არ ქონდა და მეუბნება რომ დამლოცეო და რაღაცას მაძლევს ხელში და რა მცხარი რას მაძლევთ მეთქი და ეს რა არ და ბანადებიცა მეუბნება უი მე იქაც გავიგიჟე თავი კაკო იშოს უშ ბანადებიცა ნი ვქვემ ზულში მომხარ არო აა არ ძალსის ძალსის აი ესე მოხდა ეს ამბავი 5 ევრო იყო ჩავიდე ესე ხა მოხდა ეს არ მინდა გამიგოს ახლა მაყურებელმა რაღაც ამ თანხასთან და მაგრამ ნახეთ საოცარია რა აი ღმერთი არ გასირავს კაცსა შენგან განაწირსაო რა აი როგორც დიდი რუსთველი ბრძანებს პოეტი ჩვენ მოხდა ისე რომ ამ მაღაზიაში შევედი ძალიან ძვირიანი ხატებია ეს ვერაფერი ვერ ვიყიდე და გამოვედი მე რა ისევ შევედი შევედი და ამასობაში კეტავენ ამ ლურსკუმას უნდა დაიკეტოს ეს ლურსკუმა და ну варчие варчие хатები იქ ძალიან ძვირები ღირს კიდევ ერთხელ ეცახი და ამოვარჩიე ერთი ალბათ 100 ხატში ერთი პატარა ხატი ეს ხატი ხა დაბრძანდება ოჯახებში ზუსტად იმის ისეთი ყვავილია გამოსახული რომელიც მე მან მაჩუკა და ეს არის იშვიათი ხატი საერთოდ სპირიტონ ტრიბიფუნტელის ხატზე არ არის გამოსახული ყვავილი რა ღირს მეთქი და 125 ევრო თუ არ ვცდები ასე დამიფასა. უი მე ვთხარი, ძალიან ძვირია მეთქი და დავაბრძანე და ვაკოცე ვიამბორე და არა მეთქი, წალობა გამატანე წინ გავსპირდან მეთქი გადავისახე ბიჯვარი. მოდით, მოდით, რაცა გაქვს მომეცი და წაიღე და 5 ევრო დაუდე და წაიღე, წაიღეო და მაჩუკა და იმ წუთში მე მივარბენინე ეს ხატი და მის ხელებში, რა თქმა უნდა, მის შეულს დავადე უშუალოდ გამიხსნეს ის ლურსკუმა შიგნით არის მინა ის მინაც გამიხსნეს და უშუალოდ მის ხელებში ჩავაბრძანე ეს ხატი და ეს ხატი არ ჩამობრძანებული ახლა ჩარჩოს ვიპოვეთ ჩარჩო საოცრად ვიპოვე იმ დაგვარი ჩარჩო 100 ჩარჩოში ერთი გამოარჩე და ზუსტად ისეთი აი მასე რომელიც უნდა და ესეთი იყო და ახლა დაბრძანდება რა თქმა უნდა ხალხში და ნუგეშ საძლევს მაპატიეთ რომ ეს ისტორია ცოტა გამიგწელდა მაგრამ ეს არის ფაქტი იმისა რომ ეს ყველაფერი მოხდა იმისათვის რომ კიდევ ერთხელ თითოეულმა ადამიანმა ვიცოდეთ ჩვენთან არის ღმერთი რომელიც ჩვენ გვზრდის და გვწყალობს მადლითათვისითა ნიჭითათვისითა და კაცმოყარებითათვისითა ყოველდღე აცტამარადის და უკუნთი უკუნისამდე ამინ ერთი სურათიც რომელიც მე მინდა თქვენ განახოთ მინდა ამით დავამთავრო ეს არის ჩვენი იმედი ჩვენი ნუგეში ამავდროულად ესეც აქტუალური თემაა დღესდღეობით და არავის აი პირველი თქვენ გაძლევთ ამ ინტერვიუს, ასე ვთქვათ. თვის არ, ახლა ხმამაღლა არ მეთქვია. მაქვს სახლში, აქ სახლში აი აგერ ბრძანდება мама გაბრიელ ბერის სურათი, რომლის ფოტოზეც აღიბეჭდა იდენტური სახება ტორინოში არსებული მაცხოვრის სუდარისა. მე გახდი ტორინოში წლების უკან იტალიაში და იქ მე ვიხილე ეს საოცრება ეს კვარტი არა ეს კილო სუდარი ეს სუდარი მაცხოვრისა რომელზეც არის იდენტიფიცირებული მისი სახება და მისი სხეული მთლიანად და ზუსტად ანალოგიური ხატება გამოესახა мама გაბრიელის სურათს. მამაო და კონკრეტულად მაყურებელს ალბათ დაინტერესებს, რომელ ტაძარში იქნება დაბრძანებული ხატი და როდის შეიძლება თქვა? ხატი ნებისმიერ დროს შეიძლება მოილოცოს ადამიანმა, რა თქმა უნდა, დღის საათებში შეიძლება ამის მოლოცვა. ეს ხატი და სურათი თვითონ აი мама გაბრიელის იქნება ხატები ასე თქვა დაბრძანებული სოფელ დიღომში არის ასეთი პატარა მერვე საუკუნის ტაძარი ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის მიძინებისა რომლის წინამძღვარიც ეგახლა ვართ და ნებისმიერ დროს რა თქმა უნდა შეუძლიათ მოგრძანდნენ და რა თქმა უნდა დღის საათებში მოილოცონ ეს ხატება მე ოპერატორს ვთხოვე უფრო ახლა დაგვაჩვენოს ეს ხატები და თანხმობთ რომ აგვიხსნათ ეს სიამოვნებით ეს არის დედაღთიშობის ხატი მაზეთ ნიშნად პატივისცემისა ხალხის ნება სრულით ეს შემოწირულო მისია და ეს შემოწირეს აი მე მინდა რომ არ ვიცი ხო როგორ გამოჩნდება ეს მასე აღბეჭდილი საკუთრო მოქმედება
არის სრული სახება, მაცხოვრის იდენტური და დედათა შობლის მთლიანი. მე როცა ხო როგორ აიღებს კამერას. ეს არის мама გაბრიელის სურათი. რომელიც გამოსახულია. ეს ლაკა იყო. რაღაცა ასეთივე მაჩუკეს, აი ასეთივე ლაკიანი მაჩუკეს მელნით. ხო და აი შემდგომში ეს მე დიდი ხნის წინ მქონდა ეს. დიდი ხანია უფრო სწორად მაქვს ეს სურათი და აი ზუსტად ტორინოს ხატებ. ეს ასახულია. ხედავთ ალბათ ხო? კი. მე იმედი მაქვს რომ აყურებელიც კარგად შენიშნავს. აი ფაქტი, აი ეს. და წმინდა სპირიდან ტრიუმფუნტელის ხატი ამჟამად მოგზაურობს. ამჟამად შენთან არ გახლავთ და ეს ყველაფერი ტაძარში დაივანებს.